საქართველოს მოქალაქეებისთვის შენგენის ზონის ქვეყნებში უვიზოდ მიმოსვლის საკითხის გადაჭრამდე საინტერესოა რა მოლოდინები აქვთ რიგით ადამიანებს და ფლობენ თუ არა ისინი ინფორმაციას ვიზა ლიბერალიზაციის შინაარსობრივ და ფაქტობრივ დეტალებზე. ალბათ სასწაულად ვინც მიდის ამ საქმეზე ამ ბიზნესზე. ასე ყველა რო გაუშვან ეგრე არის. მგონი ყველა შეეძლება პირველ რიგში სტუდენტებს და სწავლისთვის ბიზნესისთვის ალბათ. სამუშაო არა, როგორც ვთქვი, ერთჯერადი სამთვიანი ვიზიტი, ნუ ამ სამთვის მანძილზე, რასაც მოახერხებს ეს უკვე. სამუშაოს პრობლემების მოსაგვარებლად. სამუშაოს პრობლემები თემა ნომერ პირველი პრობლემა. დანარჩენი უკვე მეორე და მესამე ხარისხოვანი უკვე. გამოკითხვა მაჩვენა, რომ მოქალაქეები ვიზა ლიბერალიზაციის საკითხს დადებით ადაფასებენ, თუმცა მის შინაარსობრივ ნაწილს და იმ შესაძლებლობებს, რასაც საკითხის გადაწყვეტა მოიტანს, არ იცნობენ. სწორედ შენგენის ზონის ქვეყნებთან უვიზოდ მიმოსვლის დეტალებს განგვიმარტავს ექსპერტი ნიკა ჩიტაძე. მოკლევადიანი ვიზები, რომელიც უფრო განკუთვნილი არის იმ მოქალაქეებისთვის, რომლებიც ან ტურისტული მიზნით, ან საქმიანი ვიზიტით, მაგალითად რაღაც კონფერენციაზე დასასწრებად, უნდა გაემგზავრონ შენგენის ზონის რომელიმე ერთ-ერთ წევრ ქვეყანაში. მეორე მხრივ, რაც შეეხება სწავლას, რაც შეეხება ხანგრძლივ ყოფნას შენგენის ზონის სივრცეში, ამისათვის, რა თქმა უნდა, საქართველოს მოქალაქე საჭიროებს დამატებით ვიზას. ვიზა ლიბერალიზაციის მიღების შემდეგ ტურისტული ნაკადების ზრდასალოდებიან ავიაკომპანიები და ტუროპერატორები. როგორც გრინ თრაველის დირექტორი ამბობს, საზღვარგარეთ გაფრენის მსურველები ჯერ თავს იკავებენ და ტურისტულ ვიზიტებს მომავალი წლის გაზაფხულ-ზაფხულში გეგმავენ, როცა დიდი ალბათობით საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი უკვე გადაწყვეტილი იქნება. პირველ ეტაპზე ტურისტთა რაოდენობა საგრძნობლად მოიმატებს, ვინაიდან და რადგანაც გამარტივდება ეს პროცედურები. აქედან გამომდინარე, ჩვენ ველოდებით, როგორც ტურისტული კომპანიები, საკმაოდ დიდ მატებას ტურისტების. კეთევან გოგიტიძის განმარტებით, ტურისტული ნაკადების ზრდა დადებითად დაისახება როგორც საქართველოს ავიაბაზარზე, ასევე ტურისტულ სააგენტოებსა და მთლიანად ეკონომიკაზე. საზღვარგარეთ მოგზაურობის მსურველებს კი ვიზა ლიბერალიზაციამდე ჩვეული პროცედურების გავლა მოუწევთ. არსებული ინფორმაციით, საკითხზე გადაწყვეტილების მიღების სავარაუდო თარიღად 2017 წლის მარტის თვეს ახელდება.